საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. მე გიორგი დოლიძე ვარ. სოფელ მელექედურს ახალი რწმუნებული ყავს. ჩადუნელების სოციალურად დაუცველი ოჯახი შემწეობის დანიშნას ითხოვს. ინტელექტუალური თამაშის რა სად როდის გამარჯვებული ლანჩხუთის გუნდი გახდა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მელექედურს ახალი რწმუნებული ყავს. ზურაბ დონდოლაძე მოსახლეობა სოფელში არსებული პრობლემების მოგვარება შეხვირდა. დღეს ამ თემაზე ჩვენი კოლეგა ნათია მუქერია მუშაობდა. სოფელ მელექედურის რწმუნებულის პოსტზე, რომელზეც რამდენიმე კანდიდატურა განიხილებოდა, ზურაბ დონდოლაძე დაინიშნა. აღნიშნულ თანამდებობაზე მან გაგა ცხომელიძე შეცვალა. სოფელ მელექედურის მკვიდრად რწმუნებულ სამომავლო გეგმები ბევრი აქვს. სოფლად არსებული პრობლემებიდან რამდენიმეს განსაკუთრებულად გამოყოფს. პირველი პრიორიტეტი ჩემი შეხედულებით ეს იქნება, რომ გაზიფიცირება მოხდეს სოფელში და მეორე პრიორიტეტი არანაკლებ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ეს არის ჩემი ბატონო, წარმომარაგება, რომელიც ჩვენ არ აგვაქვს. ამასთან ერთად შიდა გზები, რომელიც სიმართლე გითხრათ ძალიან ფულგმორეობაშია, იქნება რა თქმა უნდა ღორღი და აუცილებლად ჭირდება. გარდა ამისა სანიაღვრე არხები ჭირდება, იქ წყალგამტარი მილები ჭირდება. ცენტრალური გზის მოასფალტება სოფელ მელექედურში ამ დროისთვის დაწყებულია, თუმცა შიდა გზა და გაზიფიცირება მოსახლეობის ძირითად მოთხოვნას წარმოადგენს, რომლის მოგვარებაშიც ახალი რწმუნებული იმედებათ. რა ვიცი, მთავარი მაინც გზა და გაზიფიცირება, თუ კი ეს საქმე გადაწყდება, ნამდვილად მივესალმე. გაზიფიცირება თითქმის ყველა კუთხიდან, სამი კუთხიდან მოსულია თითქმის, ბევრი აღარ დარჩა სოფლამდე გზა და თუ კი ზურას ამ ბედნიერებას შემოიყვან თითეული სოფლის მაცხოვრებლის ოჯახში. იმედია მოსახლეობის ძირითად მოთხოვნებს ახალი რწმუნებული გაითვალისწინებს და მათი მოგვარება ახლო მომავალში მოხდება. დაბა ანასეულში მცხოვრები ჩადუნელების ოჯახი შემწეობის დანიშნას ითხოვს. სოციალური მომსახურების სააგენტო კი ამ ეტაპზე მხოლოდ გადამოწმების რეკომენდაციას იძლევა. ნინო ჩადუნელი უკვე 5 თვეა მეუღლესთან ერთად დაბა ანასეულში გაუსაძლის პირობებში, თითქმის მიწურში ცხოვრობს. ოჯახის სოციალურ ფონდს დიასახლისის ჯანმრთელობა კიდევ მეტად ამძიმებს. ვარ ცეჰეპატიტი დაავადებული, ეს არის დაავადება, რომელიც არის ქრონიკული. 2 წელია ვერ მივდივარ ექიმთან. მარტო ღვიძლის ფუნქცია ღირს 40 ლარი. და 40 ლარს რომ ღვიძლის ფუნქციაში გადაიხდი და იქ რომ ექიმი მკურნალობას დაგინიშნოს, მე ამის საშუალება არ მაქვს, რომ ის დანიშნული წამლები ვიხმარ. ყოველგვარი სახსრის გარეშე დარჩენილმა ოჯახმა შემწეობის მისაღებად სოციალური მომსახურების ცენტრს აგვისტოში მიმართა. ოჯახს ფულადი შემწეობა არ დაენიშნა. დენის ფულს დედა მიხდის, წყლის ფულს დედა მიხდის, ელემენტარული კიდევ ერთხელ გეუბნებით, გუშინ 2 კილო კარტოფილი რომ მოიტანა, ერთი მე გამომატანა. მე შემიძლია ზეთი განახოთ რამდენი მაქვს, აი ამდენი ერთი შეცვა. ამის აღიდელი საშუალება მე არ ამაქვს. და კიდე მე დღეს ავთოსთანაც ვიტირე კაბინეტში ბატონთან რომ შევედი, მეთქი მე უკვე დეკემბერში მეთქი 108 ლარ ფულს ველოდებოდი, რომ რაღაცა მარაგი გამეკეთებია საახალწლოდ, მეთქი რომ ეგეთ სიტუაციაში ვარ და ამას ნაღდათ არ ველოდებოდი, რომ 60000 რაღაცა მომივიდოდა. ნუ მე არ ვიცი რა კრიტერიუმებით საზღვრავ. სოციალური მომსახურების ცენტრში ბუნდოვანი პასუხით შემოიფარგლნენ. სამსახური ნინო ჩადუნეს დეკლარაციის გადამოწმებასა და დაზუსტებას ურჩევს, რაც ისევ დროში გაიწელება. გაეცნოს თავის დეკლარაციას, რა შეივსო, რა დეკლარაცია შეივსო მის ოჯახში. თვითონ ამ დეკლარაციის თანხმობას თვითონ აწერენ ხელ ოჯახის უფლებამოსილი წევრი, ვინც არის, ხო, ის აწერს ხელს. როცა აგენტი მიდის და აგენტი ავსებს ამ ფორმას, იქვე ხდება მოქალაქის, აი იმ პირო ოჯახის პიროვნების ხელმოწერა, დადასტურება, რომ ის თანახმაა, რომ ამ დეკლარაციაში სწორად შეესწრო ეს მონაცემები, მისი ოჯახის მონაცემები და ამიტომ თუ იქნებ რაიმე გამორჩა ოჯახს, იქნებ რაღაცა, შეუძლია მას მოვიდეს, გაეცნოს მისი ოჯახის დეკლარაციას და თუ რაიმე ინფორმაცია არ იქნება, შემდეგ დაწეროს წერილობით მოგმართოს. ნინო ჩადუნელის რეალობა უმძიმესია. დიასახლისი დღეს ერთი ჭიქა ზეთისა და რამდენიმე გრამი წიწიბურას გახარჯვას ხელმომჭირნედ ცდილობს. სოციალური მომსახურების ცენტრი კი დეკლარაციის გადამოწმებას ურჩევს.
საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია ფრანგ კოლეგას შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოსა და საფრანგეთს შორის სამხედრო მრეწველობის სფეროში თანამშრომლობის საკითხები განიხილეს და სამომავლო გეგმებზე შეთანხმდნენ. მინისტრებმა მომავალში ორ ქვეყანას შორის სხვადასხვა მიმართულებით სამხედრო თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავების სურვილი გამოთქვეს. ირაკლი ალასანიამ ყურადღება გაამახვილა ფრანგული მხარის მიერ საქართველოს შეიარაღებული ძალებისთვის გაწეული პრაქტიკულ დახმარებაზე ნატოსთან თავსებადობის პროცესში. თავდაცვის მინისტრთან შეხვედრაზე განვიხილეთ საქართველოს ნატოში გაწევრიანების საკითხი, ორმხრივი თანამშრომლობის საკითხი და განსაკუთრებულად შევხედეთ ჩვენ საომავლო სამხედრო ტექნიკურ ურთიერთობებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავზარდოთ თანამშრომლობის სფერო საფრანგეთთან, ვისაუბრეთ სამხედრო განათლების მიღების საკითხებზე. მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ასეთი მაღალი დონის და ასეთი ურთიერთგაგება არსებობს ჩვენ სამხედროებსა და ფრანგ სამხედროებს შორის. აქედან გამომდინარე, ჩვენი მომავალი თანამშრომლობის გეგმები არის ძალიან ფართო და მე მადლიერება მინდა გამოვხატო ფრანგული მხარის მიმართ ესეთი ყურადღებისთვის, რაც ისინი უთმობენ საქართველოს საკითხებს. მოგესალმებით, ეს იყო პირველი ოფიციალური ვიზიტი საქართველოს თავდაცვის მინისტრის საფრანგეთში. ფრანგულმა მხარემ ძალიან დიდი მნიშვნელობა მიანიჭა ამ ვიზიტს და ძალიან მაღალ დონეზე შეხვდნენ მინისტრს. იყო ერთსაათიანი შეხვედრა, რომელზეც ძალიან მნიშვნელოვანი ურთიერთთანამშრომლობის თემები განიხილეს. სასტუმრო თბილისი მარიოთში შეკრებილი საზოგადოება წინასაარჩევნო მონიტორინგის შედეგებს გაიცნო. კვლევის ავტორთა თქმით, საპრეზიდენტო კანდიდატების წინასაარჩევნო კამპანია ზედაპირულად ჩუქდებოდა. სიუჟეტები კი ხშირად მხოლოდ ერთ წყაროს ეყრდნობოდა. რაც შეეხება ბეჭდურ გამოცემებს, მონიტორინგის შედეგების მიხედვით ისინი ძირითადად ფაქტებზე დაფუძნებულ ინფორმაციას აწვდიდნენ მკითხველს, თუმცა იყო გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელების შემთხვევებიც. ონლაინ მედიის მონიტორინგის პერიოდში კი დასკვნის მიხედვით ვებგვერდების უმეტესობა დაბალანსებულად აშუქებდა საპრეზიდენტო კანდიდატების საქმიანობას. მონიტორინგის ქვეშ იყო საზოგადოებრივ მაუწყებელზე, აჭარის ტელევიზიაზე, რუსთავი ორზე, იმედზე, კავკასიაზე, მაესტროსა და მეცხრიარძე გასული ток-შოუებიც. ვაკვირდებოდით 6 სატელევიზიო არხზე მთავარ საინფორმაციო გამოშვებებს. ეს არის საზოგადოებრივი მოწყობის პირველი არხი, რუსთავი ორი, იმედი, მაესტრო, კავკასია და აჭარა. მეცხრე არხსაც ვაკვირდებოდით, მაგრამ როგორც იცით, შეწყვიტა მან მაუწყებლობა. რაც შეეხება ზოგადად მიგნებებს და შედეგებს, შეიძლება ითქვას, რომ შარშანდელ მონიტორინგთან შედარებით წინასაარჩევნო გარემოს თუ ვისაუბრებთ, წელს ბევრად უფრო ნაკლები იყო პოლარიზება არხებს შორის და უფრო დაბალანსებულად შუქდებოდნენ როგორც საარჩევნო კანდიდატები, ასევე სხვა სუბიექტები. ნაკლები იყო უარყოფითი ტონი შარშანდელთან შედარებით, ანუ უფრო მეტად ნეიტრალური და დადებითი ტონი ჭარბობდა. აღარ არის ონლაინ მედია ესეთი პოლარიზებული, როგორც იყო შარშან. აღარ არის ესეთი აგრესია საარჩევნო სუბიექტების მიმართ და საპრეზიდენტო კანდიდატების საქმიანობა მეტნაკლებად დაბალანსებულად შუქდება. ქართულ ონლაინ მედიაში თუ არ ჩავთვლით რამდენიმე ვებგვერდს, რომელიც წელს უკვე გამონაკლის წარმოადგენს, აი ესეთი დაუბალანსებელი და არაობიექტური ვებგვერდები, შარშან გაცილებით მეტი იყო. მონიტორინგის შედეგად ჩვენ მივიღეთ დასკვნა, რომ საკმაოდ მიუკერძოებულად და ობიექტურად აშუქებს გარბონლაინ TV ქვეყანაში მიმდინარე წინასაარჩევნო პროცესს. ჩვენ მქონდა მცირე შენიშვნებიც, რომ მცირეა მასალების რაოდენობა ვებგვერდზე ყოველდღიურად, ანუ ვერ ასახავს სრულფასოვნად ქვეყანაში მიმდინარე ყველა პოლიტიკურ მოვლენას, მაგრამ აუცილებლად აღნიშნავთ იმას, რომ ის მასალები, რომლებიც განთავსებულია ვებგვერდზე, ჟურნალისტური სტანდარტების და ეთიკის ნორმების უმაღლეს დონეზე დაცვით არის მომზადებული და ჩვენ მონიტორინგის პერიოდში პრაქტიკულად რაიმე უხეშტარღვევას არ შეხვედრივართ ამ ვებგვერდზე. ჩვენ ვაკვირდებოდ 12 რადიო მაუწყებელს, აქედან იყო 4 რეგიონული, 8 ცენტრალური. მთლიანობაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ გაშუქება იყო ზედაპირული და ფაქტიურად ჟურნალისტები არ სწავლდნენ კრიტიკულ კითხვებს. იყო მომენტი, რომ საარჩევნო კამპანია დასრულდა ისე, რომ ფაქტიურად ჟურნალისტს არ დაუსვას კითხვა, როგორ აპირებენ თუნდაც იმ საარჩევნო დაპირებების შესრულებას, რომელსაც ახმოვანებდნენ საპრეზიდენტო კანდიდატები. თუმცა ამავდროულად დადებით შეიძლება აღინიშნოს, რომ თვითონ ჟურნალისტები არ აკეთებდნენ სუბიექტურ შეფასებებს და ამასთან არც პოლარიზებული ყოფილა ამ შემთხვევაში რადიო მაუწყებლები. მედიისადმი საზოგადოების ინტერესი, ისევე როგორც მედიის პასუხისმგებლობა საზოგადოების მიმართ, ერთიორად იზრდება საარჩევნო პერიოდში. სწორედ ამის გამო არის, რომ გაეროს განვითარების პროგრამა ევროკავშირთან ერთად ხელს უწყობს მედია მონიტორინგის განხორციელებას. ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ჩვენ შევქმნით ეროვნული ექსპერტიზა იმისათვის, რომ რეალურ რიცხვებზე და ფაქტებზე დაყრდნობით მოხდეს მედიის საქმიანობის ობიექტურობის შეფასება.
გამოშვებას რეგიონის სიახლეებით ვაგრძელებთ. Რამდენად აქტიური მკითხველი ყავს ოზურგეთის ცენტრალურ ბიბლიოთეკას და რა სიახლეებს თავაზობს წიგნის მოყვარულთ, ამის შესახებ სიუჟეტი დღეს ჩვენმა კოლეგამ ქეთევან გელაძემ მოამზადა. Ozurgatis municipalitetis centraluri biblioteka 1910 წლიდან ფუნქციონირებს და დღემდე მკითხველს ემსახურება. Ბიბლიოთეკაში სტუმრებისას მუშაობის პრინციპს გავეცანით და დავინტერესდით, რამდენად აქტიური მკითხველი ხავს. Როგორც აღმოჩნდა, მკითხველი საკმაოდ არის, არიან ისეთებიც, რომლებიც ბავშვობიდან დადიან. აქტიურად გამაქვს სხვადასხვა ჟანრის ლიტერატურა. თავისთავად სკოლის პერიოდში საბავშვო ლიტერატურა, შემდეგ სტუდენტობის პერიოდშიც აქტიურად თანამშრომლობდი. არის ძალიან კარგი სიტუაცია შექმნილი. მკითხველთათვის არის კომპიუტერის კუთხე მოწყობილი და ყველანაირი კომფორტი კითხვისათვის. ცენტრალურ ბიბლიოთეკაში მკითხველს შესაძლებლობა აქვს სასრულ ლიტერატურას სამკითხველო დარბაზში გაიცნოს. ბიბლიოთეკას იშვიათი გამოცემათა საცავი აქვს, სადაც მრავალი ისტორიული გამოცემა ინახება, რომლებიც თითო ეგზემპლარად არის შემონახული, მათ განსაკუთრებულად უფრთხილდებიან. ბიბლიოთეკა უამრავ პროექტშია ჩართული და თანამშრომლობს გამოცემლობებთან. ჩვენი ბიბლიოთეკა აქტიურად თანამშრომლობს სხვადასხვა პროექტებთან. გასულ წელს შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოს მიერ დაფინანსდა პროექტი ბიბლიოთეკების რესურსცენტრებად გადაქცევა, სადაც იყო ოზურგეთის ბიბლიოთეკა ჩართული. 5 სასოფლო ბიბლიოთეკაში ამ პროექტის შედეგად შემოტანილი იქნა კომპიუტერული ტექნიკა და მკითხველებს უფასოდ შეუძლიათ ისარგებლონ ინტერნეტით და კომპიუტერის სხვადასხვა მომსახურებით, სხვადასხვა სოციალური ქსელებით, რა თქმა უნდა. ცენტრალურ ბიბლიოთეკაში არსებული სამკითხველო დარბაზი, ტექნიკური კუთხე, მრავალი ისტორიული თუ ახალი ლიტერატურა ყოველთვის მზად არის ემსახუროს მკითხველს. საჯარო სკოლის მოსწავლეთათვის საზოგადოებრივი პროკურატურის ფარგლებში ინტელექტუალური თამაშის რასად როდის ფინალური შეხვედრა გაიმართა, რომელშიც გამარჯვება ლანჩხუთის გუნდმა მოიპოვა. დღეს ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურსცენტრის დარბაზში ინტელექტუალური თამაშის საფინალო შეხვედრა გაიმართა. ერთმანეთს ლანჩხუთის, ჩოხატაურისა და ოზურგეთის გუნდები დაუპირისპირდნენ. შეკითხვები ისტორიიდან, ხელოვნებიდან, კულტურიდან, მათემატიკიდან, არამარტო მოსწავლეების აკადემიურ მომზადების დონეს ავლენდა, არამედ მათ ლოგიკურ აზროვნებასაც უსვამდა ხაზს. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ შეჯიბრი, ესა ჩვენი გამოცდა მეგობრობაშიც, ასე რომ ვთქვათ, და პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ასეთი პროექტების ხშირად ჩატარება ძალიან კარგად მოქმედებს ზოგადად როგორც გურიის ცხოვრებაზე, ახალგაზრდების პროექტ მოგესინოთ ხორცელდო პროკურატურის ორგანიზებით და მომავალში საზოგადოებრივი პროკურატურის ფარგლებში ჩვენ გავაგზავნებთ სხვადასხვა აქტივობების განხორციელებას და ჩვენი მიზანია ის, რომ მხარი დაუჭიროთ ჯანსაღ ცხოვრებას ახალგაზრდებში და მხარში ამოვიდგოთ ამ ახალგაზრდებს, რასაც ისეურად იცხოვრონ და გააკეთონ ცხოვრება. დაძობული ინტელექტუალური შეჯიბრი ლანჩხუთელთა გამარჯვებით დასრულდა. ფინალში მონაწილე გუნდებს პროკურატურისგან საჩუქრები ერგოთ. პროექტი საზოგადოებრივი პროკურატურა საქართველოში 2006 წლიდან ხორციელდება. ახლა ჩვენს ეთერში ამიდის პროგნოზის ზრუა, რომელსაც ნათია მუქერია გაგაცნობთ. მოგესალმებით, დღეს სამწუხაროდ ჩვენს რეგიონში დაფიქსირდა ღრუბლიანი და ნალექიანი ამინდი, თუმცა შაბათ კვირა ჩვენს რეგიონში სუმრიკოსების ვარაუდით იქნება უმეტესად მზიანი და მზიანი, დღეს კი უფრო სულად არის მინიმალური ტემპერატურა ოზურგეთში დაფიქსირდება 13 გრადუსი, ხალხისთვის ნავარაუდები არის უმეტესად მზიანი ამინდი, დღეღამის განმავლობაში არის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 10-18 გრადუსი, რაც შეეხება კვირა დღეს, კვირა დღე იქნება მზიანი ოზურგეთში, არის მაქსიმალური ტემპერატურა დღეს დაფიქსირდება 22 გრადუსი, მინიმალური იქნება 15 და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ლანჩხუთში კი დღეს ღამით მინიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 9 გრადუსი, ხალხისთვის ნავარაუდები არის ასევე უმეტესად მზიანი ამინდი, დღეღამის განმავლობაში არის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 10-19 გრადუსი, კვირა დღე იქნება ასევე მზიანი, არის ტემპერატურა დღისით გათბება 23 გრადუსამდე, მინიმალური დაფიქსირდება 15 და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. ჩოხატაურში კი დღეს მინიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 10 გრადუსი, ხალხისთვის ნავარაუდები არის ასევე უმეტესად მზიანი ამინდი, არის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 10-19 გრადუსი, ხოლო კვირა დღე იქნება მზიანი და მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 10-26 გრადუსი, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. მე ამი დაგემშვიდობებით, გმადლობთ ყურა დღევისთვის. ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგაცნოთ. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.